13 ბავშვი დამწვარ ბინაში და მარტოხელა დედა, რომელსაც შვილებისთვის ყოველდღიური საკვები უფასო სასადილოდან მოაქვს. ქეთინო გოლიაძე, მისი 12 შვილი და ერთი შვილიშვილი განათლებისა და სახელმწიფო შემწეობის გარეშე უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ და სახელმწიფოსგან შეწყვეტილი დახმარების დანიშვნას დღემდე ელოდებიან. წასასვლელი არსად არ არის და უბრალოდ გზა მეტი არ არის. 37 წლის ქეთინო გოლიაძე დამწვარ ბინაში 12 შვილსა და ერთ შვილიშვილთან ერთად ცხოვრობს. როგორც თავად ყვება, მშობლების დანატოვარ ბინას ხანძარი გაუმართავი ელექტროგაყვანილობის გამო გაუჩნდა. არაფერზე საერთოდ. სრულად არაფერზე, თუ გავალმე და ან ვიღაცას და რაღაცას დავალაგებ, აი ეს მომენტი, თორე ისე არაფერი. ქეთინო გოლიაძე ძმის კუთვნილ ბინაში საცხოვრებლად მას შემდეგ გადავიდა, რაც საკუთარი ფართი თაღლითების გამო დაკარგა. ბინის დაკარგვის შემდეგ გოლიაძეებს სოციალური დახმარება შეუწყვიტეს. შემწეობის აღდგენას ოჯახს ორი თვის წინ დაპირდნენ, თუმცა კუთვნილის თანხა დღემდე არ მიუღიათ. 9 სექტემბრამდე კარტას ვერ აიღებ და 20 სექტემბრამდე თანხას ვერ აიღებთო. იმიტომ რომ კარტა იქნება მზად 9 სექტემბრისთვისო და არ ვიცი, ნუ თუ ორი თვე შეჭირდება კარტის დამზადებას, 100 არისო ამისი დროო და ამაზე ადრე არ შეგვიძლია. უსახსრობის გამო ბავშვებმა სკოლაში სიარული შეწყვიტეს. წელიწადი გაუჩნდათ ბავშვებს და იმიტომ რომ არ ქონდა საშუალება ფიზიკურად. წიგნები შეჭირდება და სოციალური ცა შეწყვეტილი გაქვს, წიგნებს არავინ არ გაძლევს. ახლა დაგირიგებთ, იმიტომ რომ მოგვანიჯეს, მაგრამ 20 სექტემბრამდე თუ თანხა არ დაირიცხება, რაღაც ხომ უნდა ბავშვებს უყიდო, ეს ახო ვერ წაიყვან სკოლაში. ყოველდღე დადიან სასადილოში. იქაძლიან საჭმას და მოაქვს თქვენდე სახლში. ხან სუპია, ხან ბორში. ნუ პური მოაქვს თუ რაღაც, ხა ყოფნით შეიძლება, მაგრამ ერთ საჭმელზე ეყოფათ, ნუ ერთ თვათ რომ შეჭამენ ბავშვები. ორი წელია ეს ბავშვები. დადიან სისტემატურად და მეაქვს ყოველდღე გაკუთვნილი თავიანთი სტატეგი. ზოგი აქ ჭამს, ზოგისთვის პიავთ. ქეთინო გოლიაძეს ფინანსურად არც ყოფილი ქმარი ეხმარება. 14 სულიანი ოჯახი ჯერჯერობით კერძო დახმარებების და სახელმწიფო შემწეობის იმედით არსებობს.